ოჯახზე მოკლედ მე რახან გადაცემის დასაწყისში ვთქვი, რომ აი ცოტა უფრო რეალური სახე მივცეთ ამ ანეკდოტების ფორმას დღეს მოვყვები. ბოდიში გაწყვეტინებ, დაოჯახებულები ხართ ორივე ალბათ თუ არა? არა, არც ერთი არ ვართ დაოჯახებული. არც ერთი ასეთი ანგელოზივით ბიჭები. კაცო, არა რაზეა ლაპარაკი ჯერ მაგის მეც რას მოა, არა მაგის მეც რას მოასწრებთ რა მაგას. კობა, შენ თუ ითამადებ ჩვენს ქორწილებში? ეგაა საკითხავი. ოღონდ სვანებს ღვინო არ გჩვევია, არაყი გვაქვს ოღონდ, არაყით უნდა ითამადო. განსხვავებულიც არაყით. ჟიპიტაურს თუ რახს ეძახიან, ხო თუ? ჭაჭა, ჭაჭა. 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 სიამოვნებით ვითამადებ, კაცო, რა პრობლემაა? ო აბა ჩვენ აჰა, სულ თამადას ველოდებოდით და უკვე თამადა თუ გვყავს დავიწყებთ. მაგაზე თქვენ როგორც გამრავლდით და მოშენდით თქვენი სცანა ლამაზები და ვაჟკაცები და ვითამადებ კი არა, მეორე დღესაც ვითამადებ. ორნი ხო ხართ, მეორე დღესაც ვითამადებ.